ნამდვილად აი რითი შეგიძლიათ რომ აი თქვენ ვთქვათ ეხლა სოდომის ამბავის დეკონსტრუქცია მოახდინეთ ერთგვარი რომ წააქეზოთ ვთქვათ ამ მიმართულებით მოქალაქეები აი კიდე რა გზავნილს ეთყოდით რომითაც შეაგულიანებდით რომ არ იმონაწილეონ ძალადობაში რა იქნებოდა ისევ სახარებისეული თუ თქვენი ინტერპრეტაცია ან თქვენი მოწოდება ძირითადად როგორც რათა მიმდევრობითაც გქონდა მე მგონი ქრისტიანობა ამხრივ ძალიან ცალსახად ლაპარაკობს რომ გიყვარდეს არა მარტო ის ვინც შენნაირია გიყვარდეს ისიც ვინც შენნაირი არ არის გიყვარდეს ის ვინც შენ უნდა გიყვარდეს და გიყვარდეს ის ვინც შენ არ უნდა გიყვარდეს გიყვარდეს მტერი და მტრის სიყვარული ნიშნავს იმას რომ სრული მიუღებლობა გაქვს მაგრამ სრული მეუღებლობა და შენ განადგურებს როგორც ადამიანს. და შენ თუ გინდა რომ იყო ადამიანი, თავისუფლად სუნთქავდე, უნდა მიიღო ყველა. უნდა განსხვავებულობა რომელიც შექმნა გამჩენმა ამ დედამიწაზე, ჩვენ უნდა ვიზეიმოთ. რა თქმა უნდა, პირველი გზა, რომელსაც ჩვენ ვირჩევთ განსხვავებულობასთან დასაპირისპირებთან, არის მისგან გამიჯნა, მისი დიაბოლიზება. მის მიმართ შიშის გაჩენა, ყველა ჯგუფის მიმართ შეიძლება გქონდეს ასეთი ჯიში. შიში, რაც ქონია კიდევაც საქართველოში. გეშინია განსხვავება, გეშინია მუსლიმებისა, გეშინია ებრაელებისა, გეშინია სხვადასხვა ქრისტიანული დაჯგუფებებისა, გეშინია სხვადასხვა რელიგიური თუ ფილოსოფიური, ყველაფერს გეშინია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმისი გააზრება, რომ ის, რასაც ქრისტიანობა გვთავაზობს, რომ ადამიანი გათავისუფლდეს შიშისკა. და თუ ჩვენ წავიკითხავთ, ვინმე თუ დაინტერესდება და ეხლა შეიძლება ელექტრონულადაც კი შეაჯეროს, რა გზავნილი არის მთავარი თუ ებრაულ სახელწოდებაში, თუ ქრისტიანულ სახელწოდებაში, თუ რაც ის რაც მოდის იესო ქრისტესგან პირადად. ეს არის ნუგეშინიათ. იესოს პრეტი თავდგომის შემდეგ იძახ, მთავარი გზავნილი რა დერწყობს, ნუგეშინიათ. ნუგეშინიათ განსხვავებულებისა. ნუგეშინიათ იმ გოგო ბიჭებისა, რომელიც განსფერად დასასმიდადიან, ან საყურებ კიდეთ, რადგან ამის მიღმა არის ადამიანი. ეს არის ღმერთის სახედ და ხატად შექმნილი ადამიანი. თითოეული ადამიანი იმსახურებს მოწიწებას, პატივისცემას, სიყვარულს, იმ შემთხვევაშიც კი თუ ჩვენ კულტურულად ვერ კომფორტულად ვერ გქნოთ მასთან თავ. ეს არის ის, რასაც გვასწავლის საფუძველი. თვითონ მე ძალიან ერთხელ მკითხეს და მე გამკივლეს კიდევაც ამის გამო. მე ძალიან მებრალება იესო ქრისტე. იმის გამო, ქრისტეს გამო ჩვენ ადამიანებს ვაქეზებთ ერთმანეთის წინააღმდეგ, ვთესავთ შულს, მტრობას, განსხვავებული რელიგიის, განსხვავებული კულტურის, განსხვავებული ეთნოსის ადამიანების მიმართ. ამ კონკრეტულ საკითხზე, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ქრისტიანებისათვის, რადგან ის ხალხი, ვისაც ჩვენ ლაპარაკობთ ძირითადად ასოცირებულია ქრისტიანობასთან, უნდა იყოს ამოსავალი იესო ქრისტე.